ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში კონცერტი ვივალდის ციებ-ცხელება გაიმართა. მსმენელის წინაშე ბაროკოს მუსიკის ვარსკვლავები ანდრეს გაბეტა და მორის შტეგერი ფესტივალის ორკესტრთან საქართველოს ვირტუოზებთან ერთად წარსდგნენ. ფესტივალი ოქტომბერში თბილისში გაგრძელდება. ღამის სერენადები 1982 წელს ცნობილმა ქართველმა მევიოლინემ ლიანა ისაკაძემ დააარსა. დღევანდელი კონცერტი განსაკუთრებული იყო. ვივალდის ციებ-ცხელება სოლისტებით არაჩვეულებრივი ბაროკოს მევიოლინე ანდრეს გაბეტა, რომელიც 1727 წლის გვარნერის ვიოლინოზე, ბაროკოს ვიოლინოზე წარსდგა მსმენელის წინაშე და მორის შტეგერი, ბლოკფლეიტისტი, ვარსკვლავი, გრემის ნომენანტი, პუბლიკა აღფრთოვანებული იყო, რამაც ჩვენ ძალიან გაგვახარა და ბედნიერები ვართ, რომ ისო ბათუმში ვართ და ესე კარგად ჩატარდა კონცერტი. ეს იყო საოცარი ემოციებით ახსოვსე საღამო, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ყველასთვის, რადგან შევასრულეთ ვივალდის ნაწარმოებები. მიხარია, რომ შევძელით მსმენელის მოგზაურობა ვივალდის ჯადოსნურ სამყაროში. დიდი მადლობა ფესტივალის ორგანიზატორებს ამ უდიდესი სიამოვნებისა და პატივისათვის, რომ მონაწილეობ ლიანა ისაკაძის სახელობის ფესტივალში. საქართველოში პირველად არ ვიმყოფები. აღფრთოვანებული ვარ საქართველოთი. არაერთხელ მithქვამს, რომ მართლა ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა თავისი ემოციური და გულწრფელი მსმენელით. ჩემთვის გამორჩეულად მნიშვნელოვანია ამ ფესტივალში მონაწილეობა. კარგად ვიცნობ ქართველ მსმენელს და ზუსტად ვიცოდი, რომ განსაკუთრებული საღამო იქნებოდა. ჩვენ ყველა ბოლომდე დავიხარჯეთ და მგონია, რომ ყველა კმაყოფილია. მადლობა ორკესტრს, თითოეულ მონაწილეს, რომ ასე შევეწყვეთ და მართლაც განსაკუთრებული დღესასწაული მოუწყვეთ დამსწრე საზოგადოებას. ასეთი იყო მოამბე 12 საათზე, მე 3-მდე გემშვიდობებით. დროებით.